Eterșia curierii tormețațe mei ziburna zevar gamarjoba. Ocupantii tactica slisomis meot hmotse dres rusului jarebi Harkov stoveben informația s ucrainis genștabi arțelevs. Harkov idan gadien tumța rusi jaris cațebis ertertum tavar samiz neti sercheba Donetski solchi sada stavda smevs bulut staut sači arerti švidobi animo kalakeșeci da saraketo ierishebi gahorțiol da sumis sazvarzec. Rahteba frontis haze, liga alelișului uerteba curierii spirda pireters Kievidan. Lica, rășe de gebze sa obrobs Ucrainul imhare muri gimzime gamișemdeg. Izi Ucrainis cei erehebuli zalebis generalul ștabși ațxadeben rom rusetis tavar mizans amdroistvis țarmoadges Luganskis, Donetskis da Khersonis olkebze sruli teritoriaze sruli controlis damqareba rata ocupantebs khondet saxmeleto Derepani aneksirebul Qirimtan. Rat sheheba ghamit arsebul vitarebas ghamit gangashi signali ismoda rogorc Donetskis olkshi aseve Kharkovis olkshi da gamutsxadebuli iqo sahaero tavdasxmis sapxe. Dges dilit daibomba Dnipropetrovski da aseve Mikolaevi. Trei tavari mizania Donetskis, Luganskis da Khersonis regionebis teritoriaze sruli kontrolis damqareba da saxmeleto Derepnis stabilurobis uzrunoqopa. Droebit okupirebul Ukrainul Qirimtan. Kharkovis mimartulebi mters aktivuri sabdzolo mokmedebebi ar chautarebia. Misi dziritadi zalisqveba mimartuli iqo Kharkovidan jarebis gaqvanis dakavebuli pozitsiebis shenarchunebaze. Rusma okupanteba sahaero dazverviti operatsia chaatares Orlan 10 upiloto safreni aparatis gamoqenebit Kharkovis regionis, Iziumis, Kapitolivkasa da Dibrovas dasakhlevebis rayonebshi. Donetskis da Tavrias mimartulebit terma gamoiqena naghtkhortsnebi, saartilleriyo, saraketo qumbarebi da tvitfrinavebi, rata mieqenebina maksimaluri danakargebi tavdatsvis zalebis kvedaraqopebze. Mariupolshi mteri agzelebs chveni kvedaraqopebis blokadas Azovstalis karxnis makhlobat aqenebs massivur saartilleriyo da sahaero dartqvebs. Rusulma sahaero tavdatsvis sistemebma განადგურეს სამი უკრაინული უპილოტო საფრენი აპარატი კრასნოპოლიეს, მალაია, კამიშევახასა და დონეცკის სახალხო რესპუბლიკის გორლოვკას დასახლებებში. Რუსეთის საჰაერო კოსმოსური ძალების მაღალი სიზუსტის საჰაერო ბაზის რაკეტებმა ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკის სოლოტესა და ვრუბოვკას დასახლებებში განადგურეს ტერიტორიული თავდაცვის შტაბი და 24 მექანიზებული ბრიგადის ბატალიონი. დარტყმების შედეგად 300-ზე მეტი ნაციონალისტი დაიღუპა. Ჩეხება უკრაინის დედაქალაქს გუშინ საღამოს რამდენიმე საათით საჰაერო თავდასხმის საფრთხე იყო გამოცხადებული, თუმცა ღამემ მშვიდად ჩაიარა და არ ყოფილა აფეთქებების ხმა. ამ დროისთვის უკვე საჰაერო თავდასხმის საფრთხე არის მოხსნილი და უკრაინის დედაქალაქში ვითარება რჩება მშვიდი. Მადლობა, ლიკა ალელიშვილი საუბრობდა კიევიდან კურიერის პირდაპირ ეთერში. Წინააღმდეგობის მე-80-ე დღეს უკრაინას პროგნოზის გაკეთება უჭირს. Რამდენხანს გაგრძელდება ომი ქვეყნის პრეზიდენტის განცხადებით, ამას ვერავინ იწინასწარმეტყველებს. ვოლოდიმირ ზელენსკი პირობასდებს, რომ ხელისუფლება უკრაინული მიწის გასათავისუფლებლად ყველაფერს გააკეთებს. გადამწყვეტი საათები აზოვსტალში ექნება თუ არა შედეგი მოლაპარაკების მორიგრაუნდს და დათანხმდება თუ არა პუტინი კარხნიდან დაჭრილი მებრძოლების გამოყვანას. ზელენსკის განცხადებით დიალოგის პროცესში ყველა გავლელიანი შუამავალი ჩართულია. Ucrainis vicepremieri care ațxadebs rom Ucraina molaparakebas aწარმოებს Rusetis mkharestan Azovstalis shenobashi mqopi 60 adamianis shesazlo evakuatsiaze. Veravin იწინასწარმეტყველებს თუ რამდენხანს გაგრძელდება ეს ომი, რადგან ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს. Ეს ჩვენს პარტნიორებზეცაა დამოკიდებული. Მადლობელი ვარ ყველასი, ვინც მუშაობს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გაზრდასა და უკრაინისთვის სამხედრო და ფინანსურ მხარდაჭერაზე. Ეს არის ერთადერთი რეცეპტი რუსეთის შემოჭრის ფონზე თავისუფლების დასაცავად. ომის ყოველი დღე გლობალური საფრთხეების ზრდაა. Ეს არის ახალი შესაძლებლობები რუსეთისთვის, რომ არასტაბილურობის პროვოცირება მოახდინოს მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონში. Რუსეთზე გაცილებით მეტი ზეწოლაა საჭირო. Ჩვენ განუწყვეტლივ ვცდილობთ გადავარჩინოთ ჩვენი ხალხი მარიუპოლიდან და აზოვსტალიდან. ამჟამად ევაკუაციის მისიის შემდგომ ეტაპთან დაკავშირებით მძიმე დაჭრილებისა და მედიკოსების გადარჩენაზე ძალიან რთული მოლაპარაკებები მიმდინარეობს. Ეს არის ხალხის დიდი რაოდენობა. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ყველა იქ დარჩენილი თითოეული ჩვენი დამცველი გადავარჩინოთ. მოლაპარაკებებში უკვე ჩართულია მსოფლიოს ყველა გავლენიანი შუამავალი. Რამდენიმე წუთის წინ აზოვის ბატალიონის პოლკის მეთაურის მოადგილის მიმართვა გავრცელდა. ის ამბობს, რომ მარიუპოლში 6000 რუსი სამხედრო მოკლეს, მათ შორის გენერალი და ვაგნერის მებრძოლები.
нашим гарнизоном. Чен Мариуполში დაახლოებით 6000 რუსი ჯარისკაცი გენერალთან ერთად გავანადგურეთ. პერი რაოდენობრივად და იარაღით ჩვენზე მეტი იყო. დაჯგუფება შედგებოდა დაახლოებით 14000 ადამიანისგან, მათ შორის ვაგნერის მებრძოლებისგან. ასევე განადგურდა 78 ტანკი და 100-ზე მეტი ჯავშანმანქანა. Sored Ucraina zeim șeleben sahmurile tahmosavle tazis cu agnabis asociații samitze, tetri sahli speakeris canțhadebit, sopliu da interese bulia mois minus meti state bis poziții șesaheb. Gen psaki agnișnav strom Ucraina le bisak utarisi mamatistui stapa seba sim sahureb. Asianis samitze ikneba parto discuția Ucraina sa da rusetze, șerte buli stadebi, am șehodrebse ganagrzob smit gomis chamukali ეს რუსეთის გაუმართლებელი და უკანონო ომის მიმართ. Გჯერა რომ ასეანის ლიდერები დაინტერესებულნი არიან მოისმინონ მეტი ჩვენი პოზიციის შესახებ. Ველით რომ ლიდერების განცხადებაში იქნება მინიშნება უკრაინაზე. Უკრაინელები იმსახურებენ უდიდეს დაფასებას თავიანთი სიმამაცისთვის და გამბედაობისთვის. Დამატებითი სანქციები პუტინის ახალ გარემოცვას დიდი ბრიტანეთისგან გაერთიანებულმა სამეფომ ყოფილი ტანმოვარჯიშე ალინა კაბაევა და მისი ბებია შავ სიაში შეიყვანა. კაბაევასა და პუტინის კავშირზე მედიაში ბევრს საუბრობენ, არსებობს ვარაუდი, რომ მათ საერთო შვილები ჰყავთ. სიაშია რუსეთის პრეზიდენტის ყოფილი ცოლიც, ასევე მათი ქალიშვილების ნათესავები. სანქცირებულთა აქტივები დიდ ბრიტანეთში გაიყინება და ვერც ქვეყანაში შესვლა შეძლებენ. Rusuli propaganda მსოფლიოს Kremlis მოთხოვნით მესამედ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომა გაიმართა, სადაც მოსკოვმა უკრაინა ბიოლოგიური იარაღის გამოყენებაში დაადანაშაულა. Კაიროში რუსეთის მუდმივი წარმომადგენლის მოადგილე აცხადებს, რომ მათ ამერიკულ სამხედრო ბიოლოგიურ პროგრამებზე ახალი მტკიცებულებები აქვთ. Იქამდე კი რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ ამერიკის ხელისუფლება და ფარმაცევტული კომპანიები უკრაინაში ბიოლოგიური იარაღის შექმნაში დაადანაშაულა. საბჭოს წევრებმა კრემლის განცხადებები დაგმეს და მტკიცებულებებს არაფრის მქმელი უწოდეს. Რუსეთის გაუთავებელი პრეტენზიები უკრაინაში ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის პროგრამებზე კატეგორიულად სრუდა სასაცილოა. Რუსეთის ხელისუფლება სხვებს ადანაშაულებს იმ დარღვევებში, რაც მოსკოვმა ჩაიდინა. Რუსეთის ბრალდებებს საფუძველი არ აქვს. Ჩვენ უნდა დავაკვირდეთ კრემლის სწრაფებს შესაძლო ქიმიურ ან ბიოლოგიურ თავდასხმაზე. Ხედავთ, რომ კრემლი აგრძელებს გაუმართლებელ და არაპროპორციულ ომს უკრაინის წინააღმდეგ. Თქვენ ცდილობთ თავი მოგაჩვენოთ, თითქოს არაფერი სერიოზული არ ხდება, მაგრამ სამწუხაროდ ნამდვილად ხდება. Ჩვენ გვინდა თქვენგან განმარტებები, როცა კონკრეტულ კითხვებს გისვამენ, შემდეგ თქვენი მხრიდან რუსულ პროპაგანდაზე საუბარი მიუღებელია. Თქვენ მოგიწევთ კონკრეტული განმარტებების მიცემა იმ კრიმინალურ ქმედებებთან დაკავშირებით, რომელშიც თქვენ ხართ ჩართული. Штатების თავდაცვის მდივანი რუსეთის თავდაცვის მინისტრ სერგეი შოიგუს ესაუბრა უსტინ მარუს კოლეგას ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტისკენ მოუწოდა. პენტაგონის წარმომადგენლის განცხადებით შტატებმა უკრაინის დახმარების შესახებ კანონი რაც შეიძლება მალე უნდა მიიღოს. ჯონ კირბის თქმით გადაწყვეტილების მიღება 19 მაისამდე უნდა მოხდეს. Თავდაცვის მდივანმა ოსტინმა სატელეფონო საუბარი გამართა რუს კოლეგასთან, თავდაცვის მინისტრთან სერგეი შოიგუსთან. ეს მათ შორის პირველი საუბარია 18 თებერვლის შემდეგ. თავდაცვის მდივანმა ოსტინმა მოუწოდა უკრაინაში კონფლიქტის დასრულებისკენ და ხაზი გაუსვა კომუნიკაციის შენარჩუნების მნიშვნელობას. მდივანმა იცის, რომ უსაფრთხოების კუთხით ვითარება შეიცვალა მას შემდეგ, რაც პუტინმა უკრაინაში ომი დაიწყო. Საქართველოს უკრაინის დღის წესრიგშია, კრიტიკის ავტორი კი ისევ ალექსეი არესტოვიჩი. კარგად ვიცი საქართველოს ხელისუფლების მდგომარეობა, ისინი არ გამოიყურებიან ისე, რომ შეუძლია ცხინვალში შესვლა, ამბობს უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის მრჩეველი. ადმინისტრაციის უფროსის მრჩეველი ამბობს იმასაც, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალების მდგომარეობა არ იცის. Მე კარგად არ ვიცი საქართველოს შეიარაღებული ძალების მდგომარეობა, ვერ ვიტყვი, შეუძლია თუ არა მათ ცხინვალში შესვლა, არის თუ არა ჯარი ახლა შესაბამის მდგომარეობაში, მაგრამ მე კარგად ვიცი საქართველოს ხელისუფლების მდგომარეობა. ისინი არ გამოიყურებიან ისე, რომ ეს შეეძლოთ. Შეიძლება შეუძლიათ, მაგრამ მე ასე არ მგონია, რადგან ქვეყნის ხელისუფლება არ შეიძლება შედიოდეს კამათში ორ შტატგარეშე მრჩეველთან, ჩემთან და პოდოლიაკთან. ეს ხდება პრემიერ-მინისტრისა და მმართველი პარტიის ლიდერის დონეზე და ასე შემდეგ. Როგორც წესი, ეს მაშინ ხდება, როდესაც ძალიან ზუსტად მოარტყამ ტკივნეულ ადგილზე. Თუმცა ქართველი ხალხი იკითხავს, ბიჭებო, როგორაა ზოგადად ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, როდესაც ჩვენი კუთვნილება მიაქვს, ახლა უკვე არა მხოლოდ დე ფაქტოდ, არამედ უკვე დე იურედ.
Mihail Saakashvili viva mechircheba. Patimari pacienti mesame dghia terapeul ganqopilebashi imqopeba Gushin Sagamosis deda moinakhula. Giuli Alasani aklavs Saakashvilis utskhoetshi sampurnalod gadaqvanis saqiroebaze saubrobs. Samedicino datsesebulebashi imqopeboda qopili prezidentis piradi ekimits. Nikolos Qipshidze Saakashvilis mkurnal ekims shekhvda, gaiares konsultatsia da dagegmets mkurnalobis shemdegi etapebi. Jamtelobis gomareoba ari igive. Ver jams, da, șezabam za dar jams, ari zalian sustat, e scola pe iară pe iară șețuia. Poloneti, ftava zops, prezidentis, tutfrinabis gamog zamnas, da zahuanas, ik, sam kurnalot, ce mișuilis. Sada scola na iripiru vepșe ucnian, da gamot sile bacac, ta e setiavat opebis kurnalobis, da ai es șetava zebari. Magram ai zamoki de bulea imaze ramdenat mire pe nakenan taflobas. Konda shekhvedram tavari kimtan, profesor Chaidzestan, konda shekhvedram asevem kurnal ekimebtan da ramodenime ganqopilebis gamgestan. Gaviaret kurnalobis kursi, rogor kurnalobs, kurnaloben ekhla baton prezidents, aseve davsakhet gegma shemdegi testirebis rodis da ra unda gaketres. Chven chatvaret rom optimaluri mkurnaloba mimdinareobs. Mteli brigada ari, ramodenime svadasva profesiis ekimebia, neuropatologebi, shinaganstrebulebata ekimi, gastroenterologi, kirurgi da ase shemdeg. Poliția în Tbilisi a cerut și să amegreoze măsoaneța de cahăci, ucanonul țețhusas roli, iar a gide sabrzolo masalamu, i-o dacă a bebulia atia damiani. Zogir tikit arsul și na samartlevianit, tikit se bisahit samartal damțole, ma pistolete, bimci, de bide sabrzolo vaznebia moires. Dacă a bebulia psami de șuițlam de vadita, ta patim rebe. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი შეხვდა ისაუბრეს ორ ქვეყანას შორის არსებულ სტრატეგიულ ურთიერთობებზე. ილია დარჩიაშვილმა მადლიერება გამოხატა 20-წლიანი პარტნიორობის მანძილზე შტატების მნიშვნელოვანი წვლილისა და საქართველოს მიმართ მტკიცე მხარდაჭერისთვის. Mobiluri justiției sahli ucăm schetam tianecie, justiției sa ministros odha samut statam de servicii helmisat domi regionis, cut sopel sa da mace mogaren și cvidme tiata semetimum hmare blistui schteba. Proiectul sarge bloba serovan și compactura de sahle buli ocupire buli teritorie bidan, izule bit ca de adgile buli pire bicezle bit. Adgile obri mosahle oba siahle bip ira de dgaț noi justiției ministros. Წარვადგინეთ მეექვსე მობილური იუსტიციის სახლი ცხეთამთიანეთში, კერძოდ წეროვანის დასახლებაში და მოხარულები ვართ რომ ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირებს საშუალება ექნებათ ადგილზე მიიღონ ყველა ის მომსახურება, რასაც იუსტიციის სამინისტროს თავაზობს თავის მომხმარებელს. ცხეთამთიანეთის რეგიონში სტარტია იყო მობილური იუსტიციის სახლის ფუნქციონირებამ. მოგეხსენებათ რომ ძალიან მჭიდრო დასახლება, მოსახლეობა მრავალრიცხოვანია და რა თქმა უნდა ქონდა ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროებები და საკმაოდ ბევრ მოქალაქეს მაცხოვრებელს. Davicvat Sakartvelos sisuptave proiectis parglebshi konkursis supta regioni dajildoebis khonisieba gaimarta gamarjobulebis zugdidisa da mestis munitsipalitetebi gaxtnen. Samotsqebis mizani 2023 tslistvis satvuris gazebis emisiebisa da garemos dabinzurebis shemtsireba. Proiektis Sakartvelos garemos datsvisa da soplis meurneobis saministros da shvedetis mtavrobis khelshetsqobit khortsialdeba. Es konkursi tardeba Davicvat Sakartvelos sisuptavis proiectis parglebshi, romelits garemos datsvis da soplis meurneobis da regionaluri martvis da infrastrukturis saministrostan ertobliwat am ogonizebis tavari mizani ari narchenebis martvis stori sistemis chamoqalibeba. Zalen lamazi ghonisiebaa da zalen tsamakhalisebeli titouli regionistvis, titouli munitsipalitetistvis, tumtsa meore mkhriv zalen shorts vart im sasurveli Scans, romansat sunt dami bauțiu, tauțiile blat, polițile și zalim beuri, ramega cheta, zalim beuri, are narcene bis, sacrele bi muțe strigda. Tres, ceatar de concursi, romanșiții care au mulin lica cheti, ugai meu odhet, pe gurt subta regiunii, statusis, mamata rebeli, da, pe sruli, pascu se gălui, dar nu ați scade prom, telica cheti, ceartul lui Orogurț, tasuhavi sam sahuri, i se businessi, i se kerzo structurebi, rata, ce nu e statusi, ar tagutmo.
თავდაცვის სამინისტროსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის არსებული თანამშრომლობის ფარგლებში ახალი სამაგისტრო პროგრამის განხორციელება იგეგმება. Programa ქვეყნის უსაფრთხოების სფეროს უწყებებში დასაქმებული საჯარო სამსახურის ხელმძღვანელი პირებისთვის არის განსაზღვრული. Სამაგისტრო პროგრამა ერთწლიანია და მისი განხორციელება 2023 წლის სექტემბრიდან დაიწყება. Კურსდამთავრებულებს საჯარო მართველობის ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის აკადემიური კვალიფიკაცია მიენიჭებათ. Ეს პროგრამა მოიმსახურება არა მხოლოდ თავდაცვის უწყების წარმომადგენლებს, არამედ ზოგადად უსაფრთხოების სექტორის საჯარო მოხელეებს და ჩვენ მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ აღნიშნული პროგრამა ინტეგრირდეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამასთან. Ჩვენ ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან და ეს არის კიდევ ერთი ნათელი მაგალითი დღევანდელი მემორანდუმის გაფორმებით კვლავ ვაგრძელებთ ეფექტურ და ნაყოფიერ თანამშრომლობას უნივერსიტეტთან. Ეს არის პირველი შემთხვევა ხმელთაშუა საქართველოში და ამხოლოდ საქართველოში, მე მგონი კავკასიის რეგიონში, როდესაც მსგავსი პროგრამა დაიწყება. Ბევრი საკითხი, რომელიც უკავშირდება უსაფრთხოებას ზოგადად, სამხედრო საქმეს ასევე და ბევრი სხვა საკითხი, რომელიც არის ძალიან საინტერესო ჩვენი ქვეყნისათვის, იქნება ასახული ამ პროგრამაში. Horizon Europe-ის საგრანტო ოფისების დაფუძნების პროცესი ქვეყნის მასშტაბით აქტიურად მიმდინარეობს. Ახალი საგრანტო ოფისი ამჯერად ახალციხეში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიხსნა. პროექტის მიზანი ქართულ მეცნიერ მკვლევართა ჯგუფების ხელშეწყობა, ინიციატივა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ეკუთვნის. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიხსნა ევროკავშირის ჩარჩო პროგრამა Horizon Europe-ის ოფისი, რომელიც შესაძლებლობა მისცემს უნივერსიტეტის სამეცნიერო აკადემიურ სივრცეს, პროფესორ მასწავლებლებს, მეცნიერ მკვლევარებს მონაწილეობა მიიღონ ევროკავშირის საგრანტო კონკურსებში. Მათ შესაძლებლობა ექნებათ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ჩაერთონ კვლევაში და მათი სამეცნიერო იდეები წარდგენილი იყოს სამეცნიერო კონკურსებში. ეს ოფისი იქცევა სივრცედ, სადაც გაიზრდებიან მომავალი მეცნიერები. Tochino Shinma Japoniis dedakhalakshi mimdinare sagazapkhulo super turnirze sami tsagebis shemdeg zedized mesame gamarjoba moipova. Levan Gorgadze me11 Maegarishiras daupirispirda da Metokhis damarsxeba moakherkha. Tochino Shini dges daupirispirdeba me7 Maegashiras, romeltanats 5 mogeba da 1 tsageba aks. Sascolo Helburtis programis farglebshi sportis 145 masstavlebels Helburtis skolis masstavleblis kategoria mienija. Programa ganatlebisa da sportis saministroebisa da Helburtis federatsiis tanamshromlobit khortsieldeba. Mizani ki mozardebshi Helburtis popularizatsia da sasstavlo protsesshi misi integrirebis khelshetsqoba. Programis farglebshi masstavleblebma gadamzadebis kursi gaiares, ris shemdegats mat upleba aqt Helburtis sascolo tsreebs gauzmne. Სამინისტროსა და ხელბურთის ფედერაციის თანამშრომლობით მნიშვნელოვანი ღონისძიება განხორციელდა. Კვალიფიციური კადრები ეყოლებათ საჯარო სკოლებს თბილისსა და რეგიონებში ხელბურთის სწავლების მიმართულებით. Გარდა ამისა, სკოლები აღჭურვილი იქნებიან შესაბამისი აუცილებელი ინვენტარით. საქართველოს ხელბურთის ფედერაციამ სპორტის სამინისტროს ხარდაჭერით საჯარო სკოლებში ხელბურთის დანერგვის პირველი ეტაპი დაასრულა. Გადამზადდნენ სპორტის მასწავლებლები. ეს პროცესები ხელს შეუწყობს ხელბურთში ჩართული ბავშვების რაოდენობის გაზრდას. თბილისის სპორტის მასწავლებლები რომელმაც წარმატებით გაიარეს ეს პროგრამა, გადაეცა სერტიფიკატები, რომლითაც შეძლებენ გახსნას სკოლებში სასკოლო ხელბურთის სექციები. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან მედისა და ავიაკომპანია Air Baltic-ის წარმომადგენლებს მასპინძლობს. ლიეტუვის, ლატვიისა და ესტონეთის მაღალ რეიტინგული გამოცემების ჟურნალისტები და ფოტოგრაფები საქართველოს ტურისტულ მიმართულებას ეცნობიან. ტურის ფარგლებში მედის წარმომადგენლებმა ძველი თბილისი დაათვალიერეს. Დასრულების შემდეგ ჟურნალისტები საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ სტატიებსა და ფოტორეპორტაჟებს მოამზადებენ. მე მყავს რამდენიმე მეგობარი, რომლებიც აქ ჩემს ჩამოსვლამდე იყვნენ. ისინი ამბობენ, რომ საქართველოში განსაკუთრებული გარემოა. მე მათ სრულიად ვეთანხმები, ის მართლაც განსაკუთრებულია. ქართული სამზარეულო ყველას მოსწონს. სტატიას ამის აღნიშვნის გარეშე ვერ დაწერ, რადგან ეს ნამდვილად ერთ-ერთი საუკეთესო ნაწილია. 10 წლის ანა ზოიძის პერსონალურ გამოფენას მასპინძლობს ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეა. პატარა მხატვარმა 2 წლის განმავლობაში 100 მეტი ნამუშევარი შექმნა. ილუსტრაციების ნახვა და ყიდვა კი დამთვალიერებლებს საგამოფენო სივრცეში 10 დღის განმავლობაში შეეძლებათ. შემოსული თანხა ქველმოქმედებას მოხმარდება.
Maps angeloze bidahatuli, webhist aosnis, ilustrație biata serci ramis ilustrație bi, schodes hozga prebis ilustrație bi, da, proceule bi, jira pebi, emoție bi, da, mase șemte. Miharieru, mehas hoa, halhit movada, chems nahat eps nahawenda, imediero, merogut ma bednierebs, chemi nahat ebi, se schopsa. Ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენი ახალსახლობა, გალერეის ახალსახლობა, ანჩოს გამოფენით იხსნება. Ეს გამოფენა არ არის ჩვეულებრივი, ეს არის საქველმოქმედო. Და ძალიან მიხარია, რომ ესეთ პატარა გოგონას გაუჩნდა სურვილი დაეხმაროს ჰოსპის. Ეს არის ფერისცვალების დედათა მონასტერში არსებული ჰოსპისი ფერისცვალება. Იქ ალბათ თქვენ ხვდებით, რომ ძიმედ დავადებული ადამიანები მკურნალობენ. 65 წლის შემდეგ ქართულ საბალეტო სცენას ლეგენდარული სპექტაკლი დაუბრუნდა. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სცენაზე ოტელოს პრემიერა გაიმართა, რომელსაც კულტურის მინისტრი დაესწრო. Საბალეტო დადგმის ახალი ქორეოგრაფიული ვერსია და რეჟისურა ნინო ანანიაშვილს ეკუთვნის, ხოლო დამდგმელი დირიჟორი თავად კომპოზიტორის შვილი ბახტანგ მაჭავარიანი. Ეს ნაწარმოები იმდენად ცნობილი იყო, იმდენად წარმატებული იყო თავის დროზე, რომ ამის გამეორება შეუძლებელია, ნამდვილად შეუძლებელია. Მაგრამ მოვეჭიდეთ ამ საქმეს, მადლობა ბატონ ბახტანგ მაჭავარიანს და მინდა იმ სამ უდიდეს ქართველ ხელოვანს გადაუხადო ასევე მადლობა, რასაკვირია ბატონ ბახტანგს, ალექსი მაჭავარიანს და ბატონ სოლიკო ვირსელაძეს. Არც კი მჯერა, რომ საერთოდ ეს მოხდა და ამ ყველაფრის ნაწილი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მადლობელი ვარ. Am შესაძლებლობისათვის, იმისათვის, რომ შემასრულებინა ეს პარტია, ქალბატონი ნინოსი, ჩემი არაჩვეულებრივი პარტნიორის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ისე იყო, როგორც უნდა ყოფილიყო და ეს იყო ნამდვილად ღირსეული სცენაზე დაბრუნება ამ გენიალური ბალეტის. Ცნობილი ბრაზილიელი მომღერალი ქართულ სცენაზე თბილისის მუსიკალურ ცენტრში პაულა მორელენბაუმი კონცერტს მართავს. Ქართველი მსმენელის წინაშე მომღერალი ჯანსუღ კახიძის მუსიკალური ცენტრის სცენაზე თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად წარსდგება კონცერტს მაესტრო ბახტანგ კახიძე უდირიჟორებს. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თბილისში ვიმყოფები კონცერტზე ამ შესანიშნავ ორკესტრთან და მაესტრო ვატოსთან ერთად. ჩემთვის ძალიან ემოციურია რეპეტიციების მოსმენა, სადაც შესანიშნავი მუსიკოსები ბრაზილიურ მუსიკას უკრავენ. Მუსიკა რაც სრულდება, ეს არის ანტონიო კარლოს ჯოუბინის სონგბუკი, ანუ სიმღერების კრებული. ეს ბოსანოვას და სამბას მეფეთ აღიარებული კომპოზიტორი, აი ეს შემოქმედება დაგვიტოვა. Da, ამიტომ ძალიან ბევრი აი ეს მუსიკალური ნაწარმოებებია, რომლებიც ჩვენ ყოველას ყურში გვაქვს და მღერით ხოლმე. Არსემილე არაღნიშნოს ჩვენი ცენტრის ორკესტრის მწუხარება, რაც ლექსოტორაძის გარდაცვალებამ მოიტანა, მაგრამ ნუ ჩვენი პროფესია ესეთია, რომ ნუ უნდა გავაგრძელოთ. Ჩვენი საქმიანობა, ანუ მსმენელი ელოდება დიდი ხანი ამ კონცერტს. Კურიერის ინფორმაციით, ლექსოთორაძეს სამშობლოში ორშაბათ ჩამოასვენებენ. მსოფლიოში ცნობილ პიანის დიდუბის პანთეონში მშობლების გვერდით დაკრძალავენ. ლექსოთორაძე 79 წლის ასაკში ამერიკის შეერთებულ შტატებში საკუთარ სახლში გარდაიცვალა. 1983 წელს მუსიკოსი საბჭოთა რეჟიმს გაერიდა და 40 წლის განმავლობაში შტატებში მოღვაწეობდა. საბჭოთა კავშირის დამხობის შემდეგ ის ხშირად ჩამოდიოდა საქართველოში და კონცერტებს მართავდა. ვიდეო, რომელიც სოციალური ქსელით მისმა მეგობრებმა გაავრცელეს, სწორედ საქართველოში ერთ-ერთი სტუმრობის დროს არის გადაღებული. ლექსოთორაძე მაესტრო ბახტანგ მაჭავარიანთან ერთად ასტრუდ ჟილბერტოს კომპოზიციას ასრულებს. კურიერი 12 საათზე ამით დასრულებულია. Რამდენიმე წამში რუსთავი ორზე გადაცემა ვიკენდი დაიწყება.